მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ტარო, ტარო რაიდერ-ვეითი. ნახეთ. აი ამ ტაროზე აგებული ყველა დანარჩენი ტარო, რომელიც კი გამოდის ამ სიმბოლიკაზე, კვერთხები, ხმლები, თასები და მონეტები. Და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: შაბათკვირის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. რისთვის უნდა ვიყოთ მზად? შაბათკვირა, ვისაც გვაქვს ჩაბიგრებული რამე, კარგი რაღაცები, ქალაქიდან გასეირნება, საყვარელ ადამიანთან ურთიერთობა, დაკონტაქტება, საუბრები, მასთან ერთად სეირნობა, რომანტიკულ ურთიერთობაში ყოფნა, ნახოთაბა, გეგმები, კრეატიულობა, მიზნები შაბათკვირას დასვენებულ გონებაზე. აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს ტარო თქვენს შაბათ კვირა დღეებს? შევხედოთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ კონდეთ ცდომა აი ასეთ საჯარო ტარო საჯარო გაშლებთან. თქვენ ჩანხართ აი აქ როგორც ძალა, როგორც სიძლიერე ადამიანი, რომელსაც სიტუაცია მოყავს თავის ჭკუაზე, რომელიც აკონტროლებს ამ სიტუაციას. ფაქტიურად ჩვენ ვსაუბრობთ შაბათკვირა დღეებზე და თქვენ აკონტროლებთ შაბათკვირა დღეს. აი ცენტრში იქნებით, შაბათკვირის დღეების წამყვანი იქნებით თქვენ ყველანაირ სიტუაციაში. ეს იქნება ადამიანთა ურთიერთობა ოჯახურ წრეში, ამხანაგების წრეში, თქვენს რომანტიკულ პარტნიორთანაც კი თქვენ იქნებით მნიშვნელოვანი წამყვანი აი ამ ურთიერთობების. ნახეთ, აი ესეთი არკანი ამოვიდა, ქალბატონი, რომელიც არის ძლიერი, რომელიც მართავს სიტუაციებს. ნახოთ ახლა კონკრეტულად, ახლა შაბათი დღე როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში შაბათი როგორი იქნება? თქვენკენ დგას ნაბიჯს, აი ეს პიროვნება, ნახეთ. პიროვნება შეყვარებული თქვენზე, შეყვარა, აი ესე იყო, აი ესე იყო, აი ესე. ნახეთ, როგორ გამოიყურება. თქვენკენ დგას ნაბიჯებს, აი ეს პიროვნება თეთრ ცხენზე, რა ქვია იმას, ამხედრებული რაინდი, თქვენი ჩაპიკრებული პიროვნება. მამაკაცი მოაბიჯებს თქვენკენ, აი იცით, ერთი სული აქვს, როდის გნახავთ. და ეს ყველაფერი არის დაკავშირებული თქვენთან, ну თქვენთან ყოფნა წურია მას, თქვენთან ურთიერთობა სურს და ამ ყველაფერთან არის დაკავშირებული ბედნიერება, რომელიც მოყვება აი ამ ურთიერთობას. თქვენ ორნი ჩანხართ ბედნიერები და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ სამყაროს დახმარებით ხდება ეს ურთიერთობა, სამყაროს შეძენით ხდება, სამყარო გიწყობთ ხელს, რომ თქვენ იყოთ ერთად. ნახოთ, აბა განვავრცოთ ახლა ეს ინფორმაცია, ვისაც აინტერესებს ეს თემა, შაბათკვირის თემა. შაბათს როგორ ხედავთ თქვენ ამ პიროვნებასთან ერთად? შაბათს როგორ ხედავთ? აბა ნახოთ, ეს შეიძლება იყოს დაპაუზებული ურთიერთობის გაგრძელება, ან შეიძლება იყოს ახალი ურთიერთობა. მე ვფიქრობ, რომ უფრო დაპაუზებული. დაპაუზებული ადამიანი, რომელიც რაღაცა პერიოდი იყო თქვენს მიმართ ზურგშექცეული, არის შანსი, რომ დღევანდელ დღეს მან გადმოდგას ნაბიჯები. Ну, რაღაცა ხდება მის გონებაში, მის ჭკუაში, შეიძლება დიდი მონატრება და საერთოდ დღევანდელი წელი იქნება შერიგებების და შეყვარებულთა წელი, დაოჯახების წელი იქნება დღევანდელი წელი, რომ იცოდეთ. ვნახოთ ახლა შაბათი დღის შუა დღე და საღამო როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. იქნება გადასარევი. ამოვიდა 19 არკანი. ეს არის მზე, ბედნიერება, მიზნის მიღწევა, ვისაც დედობა სურს, შეიძლება მოხდეს დაფეხმძიმება და 9-ის მერე დედობაც. მოკლედ, აი ძალიან კარგი არკანია, ბედნიერი ყოველ მხრივ, ყოველ მხრივ. კრეატიული იდეები, მიზნების მიღწევა, კონკრეტულ პიროვნებასთან ურთიერთობის აწყობა, ოჯახშიც ურთიერთობა, ოჯახის წევრებთან ძალიან ჰარმონიული, ძალიან ბედნიერი. ნახოთ, დღევანდელ დღეს თქვენი ჩანაფიქრის დაწყება, რომელსაც ექნება ძალიან კარგი გაგრძელება და ასეთივე კარგი ბოლო. ნახოთ, აბა კიდევ განვავრცოთ შეკითხვები. ნახოთ, დღევანდელ დღეს გორხედას, შაბათი დღეა დღეს. შაბათი დღეა.
დღევანდელ დღეს ჩანხართ თქვენ როგორც კვერთხების დედოფალი და გამარჯვებული ქალბატონი აი ამ პიროვნებას, ამ ჭირვეულ ადამიანზე. Ეს ადამიანი არის მამრობითი სქესის, ზოგიერთ შემთხვევაში მოიაზრება პატარა ბიჭი, შეიძლება ის იყოს შვილი, ან ძმა, არ ვიცი, ან უბრალოდ შეყვარებული, რომელიც არის ჭირვეული, რომელიც აი რაღაცნაირად გეწინააღმდეგებათ, მაგრამ თქვენ იმარჯვებთ ამ პიროვნებაზე გამარჯვებული. Კვერთხების დედოფალი ხართ თქვენ, კვერთხების მისტიური ქალბატონი, რომელიც ტელეპატიურად ზემოქმედებს ადამიანებზე. Ძალიან საინტერესოა, თქვენ ტელეპატიური ხართ, ინტუიცია განვითარებული გაქვთ, ალბათ სავარაუდოდ, ჩვენი რად კარგად, სამყაროს მიერ. Ეს არის სამყაროს მადლი, როცა ადამიანი არის ინტუიციურად განვითარებული. Ეს იმის ნიშანია, რომ სამყაროსთან ახლოს გეხართ თქვენ, მედიტაციებით, ლოცვებით. Ბავშვი, ნახოთ ახლა ზოგადად შაბათი დღე თქვენთან მიმართებაში როგორი იქნება. Შეიძლება ითქვას, რომ აი ამ მთელი კვირის რუტინული მუშაობის მერე თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული ამ ბევრ პრობლემაზე, ბევრ წინააღმდეგობაზე გამარჯვებული გამოდიხართ და შაბათი დღე და სხვადასხვაგვარად იმარჯვებთ თქვენს რაღაცა ცდუნებებზედაც. Იყო მთელი კვირის მანძილზე ცდუნებები და ამ ცდუნებაზე იმარჯვებთ. Აქ ჩანს კიდევ მატერიალურ კეთილდღეობას შაბათ დღესთან დაკავშირებით და გამოჩნდა პიროვნება, რომელიც გაგვირდებათ მამაკაცის სახით, რომელიც გაგვირდებათ და ჯერ არ დგავს ნაბიჯებს, გაგვირდებათ თქვენი შესწავლის პროცესშია. Და ნახოთ კიდევ რითი იქნება აღსანიშნავი, აბა ნახოთ შაბათი დღე რითი იქნება აღსანიშნავი და შემდეგ გადავიდეთ კვირაზე. Რითი იქნება აღსანიშნავი შაბათი დღე? Შაბათი დღე იქნება ასეთი, რომ თქვენ გადახვალთ ძალიან ისეთი მერყევი თუ რაღაცა აფორიაქებული სიტუაციიდან უფრო მშვიდობიან სიტუაციაში. თქვენ ჩანს თქვენი ემოციური გამარჯვება, თქვენი კმაყოფილება და ამას იზიარებთ მარტო თქვენ კი არა, თქვენთან ერთად არ ვიცი ვინ არიან ისინი, შეიძლება ოჯახის წევრები, შეიძლება მეგობრები, ნუ რაღაც აი ესე ერთობლივად გაქვთ აი ესეთი გამარჯვების მომენტი. გადავიდეთ ახლა კვირა დღეზე. კვირა როგორი იქნება თქვენთვის? კვირა როგორი იქნება თქვენთვის? აბა ნახოთ. კვირა ზოგადად კვირა დღე. კვირა დღეს რატო ჩანს ესეთი თქვენ დათრგუნულობა, ცოტა მოწყენილობა, დეპრესია, არაფერი არა გაქვთ თქვენ მოსაწყენი, იმიტომ რომ ნახეთ 10-იანი ციფრი ამოვიდა, 10-იანი, როცა რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Რა არის ის ახალი? ნახოთ. ახალი იწყება, ანუ შემდეგ კვირას თქვენ გელოდებათ რაღაცა საინტერესო, შეიძლება სამსახურის შეცვლა, შეიძლება ხელფასის მომატება, ნუ რაღაცა სიმაღლეებზე ასვლა, იცით, რაღაც თითქოს დაწინაურება, ასე რომ თქვენ არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, ნუ რაფერზე ნუ ფიქრობთ. აი ნახეთ, გაჩვენებთ თქვენი წარმატება, რომელიც მოდის თქვენკენ. დიდი სიხარული, ორი ადამიანის კმაყოფილება, ორი ადამიანის სიხარული, თქვენთან ერთად თქვენი ოჯახის წევრები, შეიძლება თქვენ დაოჯახებული იყოთ და თქვენს გვერდით მეუღლე იყოს, თქვენი ბავშვები, ან თუ თქვათ ოჯახში არ ხართ და დასაოჯახებელი ხართ, მაშინ რაღაც მატერიალური კეთილდღეობა, შეიძლება ის იყოს რომანტიკული სიხარული, დიდი სიხარული, 10-იანის თასები ჩანს, 10-იანის თასები, ეს ყველაზე მაღალი არგანი დაბალ არგანებში, 10-ია. Და ნახოთ, შევეკითხოთ კიდევ ზოგადად კვირა დღე როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში, აბა ნახოთ. კვირა დღე ზოგადად, მოკლედ ეს რაღაცა ქრონიკული დეპრესია არ გცილდებათ კვირა დღეს, იმ დროს როცა თქვენ ამჩნევთ, რომ არაფერი არ გაქვთ სანერვიულო. აი ნახეთ, მატერიალური კეთილდღეობა და დიდი სიხარული, სამყარო გთავაზობთ რაღაცას, რაღაცა პალასაზე გასვლა ჩანს, ენერგოინფორმაციული ველი იცვლება თქვენთან. აი ნახეთ, 7-იანის მონეტები, რომელსაც აქამდე ელოდებოდით, რაღაცის მიღებას, ფინანსური, შეიძლება რაღაცა სიტუაცია, რომელშიც დიდი ენერგია გაქვთ ჩადებული და აი ამას ღებულობთ. ენერგიები არ იკარგება სამყაროში. შეიძლება იმ მიმართულებიდან არ დავიბრუნდეს ეს ენერგიები ჩვენი გაცემული, მაგრამ სხვა მხრიდან ბრუნდება გესმით, სხვანაირად, რაც მოგიტანთ თქვენ კმაყოფილებას.
Nu răgătsa perioadă, ikneba saġiru, rasa tkuen magatat elote bodit zalien mokle periodi, imas daġiru, tsota iseti tro. Magram auzilibat miigrept. Vnahot kvirat gheta, răgătsebis dasaqisi. Ai kvirat ghes gamoikota magatat tkueni pikrebi, rasa nagavshirebit icit, gadadga tutuar nabici. Anu ori varianti, gaqt răgătsa gonebashi kitrialebt ori varianti. Ერთი ვარიანტი არ გაგმაყოფილებთ და მეორეზედაც კიდევ იგავებთ თავს. ნახოთ აბა აქ შევხედოთ ერთი მე ახლა თქვენ რომ თქვენთან რომ მქონდეს პერსონალურად ტაროს გაშლა აი ახლა ამ წუთში ხო მე შეგეკითხებოდით მაგათად იმ ორ ვარიანტს და აი ესე დავაკონკრეტებით ერთი ვარიანტი მეორე ვარიანტი. Მოდით კარგით ასე გავაკეთოთ მაშინ. თქვენი ორი ვარიანტი ვისაც გაქვთ ეს ორი ვარიანტი და ვერც ერთზე ვერ გაგიკეთებიათ Arcevan. Aia se gava că tot. Marțhniv. Nu ce îngan marțhniv are, tu îngan narviți de gorceans. Ai achetgen. Ai es. Achet. Da, meore. Meoreț achet. Ai ese. Achet da achet. Ori variante. Ceai picret. Ai am variante. Irvele variante, meore variante. Romăze dați cu un vergachit. Ai am ori variante, dar vergachetept. Arcevans, romelze gagetot arcevani, gadadgat tu are nabiji, tu are agat eseti, aba ceai picret, aket, an aket. Variante birat cum am iarui, ci este cu enicit, ho, tito variante ceai picret, ertiak, meoriak, ce gizet orive, ceai picrot, scoatați cu variante vi. Tam la hota bara pasuhe vi igneba. Moahtinet, urat că vis concentrereba, saitat picrop, drami martule bitat picrop, ikit midi ceni energie, ikit midi ceni informația. Im situația și vin potrivit, ta se șemdec. Vințac ceai picret, la hoteba. Vințac ceai picret, aia ce am făcut când locuți, ta se bis mepe, acupro emoții vin slavrops. Tut când ceai picret, sau are la damianis, tabrune ban, se paruze în ragața aseti variante. Când ce-am făcut, am situația și gamarjebului, am situația și liderii, abav n-a hot gamarjleba, ibatono n-a hot, irvel variante, am ovida meuri argani, romelma da, da, stura e situația, gamarjleba, ki, tkveni ce-am apicri, vințac ce-ai apicrit, ai am irvel variante și romelic ai ho achet, gamarjleba ce-am stuzi, am ovida, tuzi, da, ta se bismete. Hai este. Și găzile tascrină ce-i nahodeți informația, vinți pivele variante ce-ai picra. Ehol nahod meuri variant și rares. Meuri variante. Meuri variant ce vinți ce-ai picra. Tu ești ceana picri. Nu raga să zalea ni se timi amiti adamieni ceana picria. Să da iluzie și copii adamieni ceana picria. Tu ești sam carosul ar hart zalea. Tu ești sam carosul sacoarele adamieni hart. Da, rațarul da si sulele, da, sulele lui Nabiji, gadat, gata, sam paro, kișuelit, mai insta, aese, gata, gepat, helis, kouse, mai insta, kișuelit, da, gamuk, examit, zalinset, ceansah, azreps. Tkveni ceana picri, romelis, aiak, vinț, ceai picret, minda, gitratrom, zalinset, miamit, inabijia, da, apam, nahot, meuri, arcanit, rarcanit, da, da, stureps, raikneba, ak. Ibatona, აქ ჩანსობურ ce უმდგარი ადამიანის ჩანაფიქრი, არასერიოზული, უფრო ოცნებებში მყოფი. Უფრო ოცნებებში მყოფი. Მე ახლა გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეს აუცილებლად დასრულდება თქვენთან მიმართებაში ამდენად ეს არ არის ხო, საჯარო გაშლა ეს არ არის პერსონალურად აროს გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად აროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Ai să te arăți cum cargebo, didi matuba vinț mihure, didi matuba vinț misminet, vinț icerst aros arhs, viseți gamuțe religa aros arhi, vinț harst umbris statusi ce musuli, gamuțe reti aros arhi, romar gamuțe ai aseti sajar, aros sajar ogașlebi, tu când am informații vidicnept ca aptile boli, anu și iarare boli. Rachehova personalul at aros cartis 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 cartis, și gaxenept, ce-mi se telefonis numer, hutic hrat hra, hutic vidi vidi, sami od hrisami, vime ore, hutic hrat hra, hutic vidi vidi, sami od hrisami, da, mire, că tam imi zice, tot sau și Viber și Messenger și Skype și Telegram și dau cu atrosati, dar pentru că așa lot, arot, când s-a vezi, și tot ce tu ai nivel, chartul lovit. Minda disurut, ce-am putut pe petinire, pe cargat ochna, dar hutic ce-ți vrea, conotet. Mă vă mulțumesc pentru vizionare!